სახელმწიფო აუდიტის სამსახურია და სტურებს რომ ცოფის საწინააღმდეგო ვაქცინა ჯანმრთელობისთვის უსაფრთხო ამის შესახებ ცოფის საწინააღმდეგო ვაქცინაციის საკითხზე სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ გავრცელებულ მორი განცხადებაში აღნიშნული. როგორც აუდიტში განმარტავენ სამინისტროს მიერ წარმოდგენილი შესაბამისი მტკიცებულებების და არგუმენტების საფუძველზე მათ დაასკვნეს რომ ცოფის საწინააღმდეგო ვაქცინა ჯანმრთელობისთვის უსაფრთხოა. შეხსენეთ რომ წინა დღეს აუდიტის სამსახურმა განცხადება გავრცელა სადაც ნათქვა მიიღო რომ საქართველოში ჯანმრთელობისთვის საფრთხის შემცველი 29222 დოზა ვაქცინა გაიხარჯა, რომელიც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის საგანგებო რეკომენდაციით მოხმარებიდან უნდა ამოღებულიყო. ამ პრეპარატებს საქართველოს ბაზარზე დაშვების უფლება არ ჰქონდათ.